მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Only MTG და დღეს მე გადავიღებ Survival-ის პირველ ეპიზოდს, არა და მეორე უნდა ყოფილიყო და შემთხვევით წამეშალა World-ი და ამის გამო იმ World-ზე ვეღარ ვითამაშეთ და ახლიდან ვიწყებთ. მოდით, როგორც ყოველთვის, ყველა Minecraft-ის მოთამაშე მოვჭრათ ხე. აუ, აქ ცუდი ადგილია, იქით გავა. ვა! ე. თქვენ ვინა ხართ? მე კი არ შენ ვინა ხარ? შენ ვინ ხარ აქ რა გინდა ჩვენ სამყაროში? ჩამო იგულზე. აჰა. კაი, მოვრჩეთ ღადაობას, ჩემთან ერთად იქნებიან Pixel Hexi და Epic Plays. მისი არხის ლინკები, მათი არხის ლინკები აღწერაში იქნება. კაი, ნუ გადავწყვიტეთ, სამმა ერთად გადავიღოთ ვიდეო და შემდეგი ეპიზოდი გამოვა თქვენთვით. ხუთ ლაიქს, ხუთ ლაიქს. ბაზარი არა, ხუთ ლაიქზე. მოდით, ხე მოჭერთ ბიჭო. ხე მოჭერთ. ჭრი მეტი რა გაქვთ ბიჭო? ხო. აჰა, აქ ხა ყველაზე მეტი გამომწერი მე მყავს და. აჰა. ყველაზე ცოტა Only MTG-ს. ეხა მე უნდა ავიქაჩო, ხო იცით? კი, კი. რა უნდა ვიცით კაცო. კაროჩი, უცებ ესა. ასე ვაპირებთ მეგობრებო, გადავიღო. უი, რა დამავიწყდა, რა დამავიწყდა. გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ვიდეო, კომენტარებში დამიწერეთ, გავაგზავნოთ თუ არა შემდეგი ამგვარი ტიპის ვიდეოები რა. ეგ ყველაფერი გამოგრჩა და რაღაც. ეგ ყოველთვის შეგიძლია თქვა რომ რამე. მე Minecraft-ის პირველ წესს ვიცავ. დაბლა ქვას იღებ? არა. ქვევით არასდროს უნდა ჩათხარო. რატო? იქნება და ლავა არის ან რამე და ჩავართ. კი, დავიკარგი ქვევით რო ჩავთხარო. მე ქვები მაქვს უკვე. მეც, ოღონდ ცოტა ბევრი გვინდა. კაროჩე 24 ქვა აიღეთ რა. ჯერ ჩემი არხი გამოიწერეთ, მერე ამათი ხო ხვდებით. ეხა ვიღაცას ასევე დამიწერეთ კომენტარებში ბედვარსიც გადავიღოთ თუ არა. ბანძი არის, მაგრამ კაი. ხო, მე თამაში არ ვიცი ეხა. და ახალი დავწყებია მეგობრებო და. ხო. აა ბიჭო, ეხა ცოტაში აიღე და წამო რამე ადგილი მოვძებნოთ აქ ძალიან გამაუსადეგარი ადგილია. ოუჩი. Crafting table ხო არის უკვე? მე მაქვს. ვიცი მეც მაქვს, მაგრამ ამან კიდე გააკეთა. კაი, წამო წავიდეთ. ამდენი ასე ცოტა რა. მიდი, მიდი, თქვენ წადით რაღაცა. წამდება და წავედით სადმე მაინც. როგორმე. ბიჭო, ხეები წავა. მოჭერით, ხეები. ჯერ ხო, ჩავ- აუ, ის გვინდა რა ქვია, ცხვრები გვინდა სასწრაფოდ. სად ხართ ე? აა. მე აქეთავარ ჯუნგლე, აი ცხვრები, აუ, კი, ცხვრები არის და კაია. აუ, ვეღარ ვპოულობ ა. აუ, Epic Plays დაინახო წესით. სასახლეს გამომყევი, აი ხედავ შენ სახლს აი, ხედავ. ჯუნგლისკენ, ჯუნგლე, დამელოდეთ. ჯუნგლებისკენ წამოვა. მოვდივარ. ეს ერთი. საჭმელიც გვექნება. სოფელი ხო არა სოფელი? სოფელი? ეგა, ერთი საწოლი გვაქვს ბიჭები. ერთი გვაქვს. ძაღლი ვიპოვე, თან ჯუნგლების ძაღლი. ხორცი მინდა, მოდი. ოთხი ძაღლი, ოთხი ძაღლია. ხო? ხო, ოთხი ძაღლი არის, თან ეხა თან ღამეა და ოპა, ბიომი ვიპოვე, მანგროვის ბიომი, სადაც ისინია, რა ქვია. მაინც მოვდივარ, ეს ის ხარ, როგორ გარბიხარ, ვეღარ ქეწევი. ე, აჯაღ, ბიჭო, თან რამდენი არიან? ხო, ბაყაყები სადაცაა ის ბიომი ვიპოვე. გაკეთებული. მე ნაჯახი დაარტყე. ნაჯახით იმართე, თუ დაქვს. არც ნაჯახი არ მაქვს. აბა, რა დაკრაფტე. ქვები, კაი. მარტო წერა ქვი რომ ქვები ამეღოთ და ქვები კაი, ეხა ბიჭები, მე გავაკეთებ უცებ საწოლს და რომ ორივე გადით და გავიძინებ მე და გადით. ერთ წამ. მეგობრებო, ეს მოსული პონტია, რადგან სანამ ჩვენ საწოლს ვიპოვით. გადი ეხა, შემოვიდე? მიდი, მიდი. კი, შემოჩ. კაი, ფურნეს გავაკეთებ უცებ მე და საჭმელს გამოვწოღ რა, რომ გქონდეს. საჭმელი გაქვთ? ხუთი ცალი ხორცი მაქვს და ხუთი ცალი იმის ხორცი მაქვს, როგორ ცხვრის და ორი ცალი ქათმის. ერთი კითხვა მაქვს. აი ამ ბლოკით რა შეიძლება რომ გავაკეთო? რა ბლოკით? აი ამ ბლოკით, აი ამ ბლოკით. სად ხართ? აა. აა ამ ბლოკით? რა პროსტო. მოჭერ, მოჭერ. ეს რა? დეკორაციის. ეს რა არის? ჯუნგლის, კაკაო არის ეგ. ხო, ხო, ხო. აუ, ისა ვონკაში როა, ხო იცი, უპალუმპა. მაგიტომ ხო. აუ, რა გაგახსენდა ეხლა? რა უპროსტაზია თქვი. კაი, ვინმე ქვევით ჩადით და ქვალი იპოვეთ. უი, ეგ რკინებია, წავედით. მე რკინებს ვიპოვე. რკინა არის ეგერ და უცებ. წყალია აქ. მე რა, ზომბები. მაინც მე ჩავალ. აგერ ქოული არის, რკინა არის, კაია, კაია, კაია. აუ, ვერ ამოვალ ამის. ეხა მე შეიძლება ჩამოვადო. რამხელა ქეივი ვიპოვე? მაგრამ მთლა ქეივი არა არა. ვა, ვა. აუ ეხა მე სანამ ქეივს გავაძრამ, და ოთხი გული ვარ. ნუ ხუთი ნახევარი. მოდი ჰა მოგცე. საჭირო ორი ცალი მაქვს გამოსაწვევი მაქვს. დაბლა არის ჩათხრილი და მან ჩამოარგო. კაი. Whenever you go, ask me to follow. Nobody's promised tomorrow. აუ ეხა ვის მივალ ქეივამდე. ეგა. კაი, ოპა, ეს მადბლოკები დაგვჭირდება და მოვტეხავ მე ბარემ. აუ თორჩი გვინდა. აბა, ეხა ისა Epic Plays-ი რამდენ გამომწერზეა, აბა? დაწერეთ კომენტარ, დააპაუზეთ ვიდეო და დაწერეთ კომენტარებში. ეხა ვთქვათ, რო დააპაუზეთ. ერთი ხუთ წამში ვთქვათ. კაი, Epic Plays-ი არის 39 გამომწერზე, ხო? ხო. კი, კი, სწორია. Epic Plays ამოუქოლე ის. კეივ. კეივი არის. Only MTG რამტომ გამომწერზეა? 30 უნდა, არა, 29. 27. დაჟე. მე რამდენ გამომწერზე ვარ? ვერ ამოვიდე, ეს რამე გამიკეთე. არა, 300-ზე ვერ ახვედი კიდე? ჯერ ვერა. 40 რამდენი მაკლია? 34 გამომწერი მაკლია და თქვენი დახმარებით ავალ მეგობრებო 300 გამომწერზე. რა თქმა უნდა. ოპა, სინათლე. ეხა 100 გამომწერზე ამ ვიდეოზე არა მგონი ავიდეთ, მაგრამ 50-ზე უნდა ავიდეთ ყველა ვარიანტში. ყველა. ძმა, იმას რა ქვია, ანუ გლიჩი გააკეთა რა და ყველა ქეივს ხედავ ვაფშე. მაინშაფტი არის ეგერ. მართლა რომელი ხართ ე? ლოგინი. მართლა რომელი ხართ ასული კლდეზე რო იყავით? მე ვარ და აი მაქედან ჩანს ყველა ქეივი. სად ხარ? ზევით მაინც მე ვდივარ. მე მხედავ? ვერ. აუ, მცხრები არის ტონა. Epic Plays შენც გექნება ლოგინი. მე აი ლოგინს აი ბიჭო აქ რა ის რა არის? ბიჭო რაღაცნაირია თითქოს ეს რანაირი რაღაცაა ბიჭო. რა? აი მოდი ჩემთან რაღაცნაირი ისაა. აქ საღ ბაზა მაგარი გამოვა. სად? შენ იმ ბიომზე ხო არ იძახი? აუ არა რამის ზომა. Monster Hunter-ი იყო. Epic Play. აუ სკელეტონი. რკინას ხო. სად ხარ? მე ზევით ვარ. კაკაო. აუ მე ქოულს ხედავ მეც უნდა ავიღო ხე. რამდენი ძაღლია ბიჭო? ვიცი და ბოუნები გვინდა. აი იქ ხედავ Only MTG. საით აქეთ ხარ? აა ხო. იქ რა გინდა ბიჭო, მოვდივარ. რკინა არის აგერ. აა მართლა? ხო, მთებზე რკინა არის. ისე მეგობრებო, ვინც Cave Horror Project-ს ელოდებით ჩემი გამომწერებიდან, ორი ვიდეო გადავიღეთ და ძალიან სასწაულობები მოხდა და მალე გადაით უყურეთ. მალე დაიდება. ვა ხო ხო ხო. ძალიან მალე დაიდება. ეხა მე ქოულებს ვიღებ ბიჭო რა მე სახის ადგილი ვიპოვოთ რა, იმიტომ რომ ეხა აქ ვერას ვუყურებ. რამდენი რკინა გაქვთ? რკინა რამდენი გაქვთ? სად ხართ? აა მე არც ერთ. Epic Plays-ი და Epic მე მაქვს რა რკინა მაქვს? Epic Plays-ი არა. მე ვარ. ეგერ არის. შენც სად ხარ? მე უკან ე ცხვარი! ზევით, ზევით. აუ აგერ შუგარქეინებია, მე ცხვარი ნუ მოკალეთ რა. კაი მე Epic I believe I can fly. ჩამოხდით? კი. აუ, აგერ პატარა დრაუნდ ზომბი არის და მალე ადი. თოლე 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 თოლე. აუ, ეს ბიომი მეზიზღება იმენა სახლისთვის და მევასება, იცი როგორ მევასება? ხეც მეზიზღება. გადავიღე აი ეგეთი. სოფელი ხო რა. გამეძრო. ბიჭო, მე უკვე ორი ცხვარი მყავს. მაგრამ აქ სოფელი მარტივად იძრობა და მოდი მე ორი წამი AFK ვარ. AFK ვიქნები უცებ მე. მიდი. მოვალ ეხლა. უი, Epic Plays, მოდი მოგცე, გავაკეთოთ ლოგინები. აა, რამდენი გაქვს ის? მატყლი. მაქვს, ოთხი. მე მაქვს ორი. აჰა, და მაშინ ერთი. გამოვა, კი ორი გამოვა. ვიდრე მაშინ მე დაგიდებ, აჰა. აიღე. ოპა, საწოლი მაქვს უკვე. მეც მაქვს. ბიჭო, ეხლა ქოლს ბიჭო, ის დაკრავ ფურნისი რა და ის ხორცი გამომწვათ. თევზებს მოკლავ რა. ქვები ბევრი არ მაქვს. ჩავალ დაბლა მაშინ. მე მაქვს მას აქ დავკრავ. მეც აქ მოდი. შენ Epic Plays როდის აპირებ ვიდეოს გადაღებას? მალე დაეძრა ჩემ არს ვიდეოებს. მალე იხილავთ Epic Plays-ისგან ვიდეოებს. მაინც ეხლა თევზებს მოვკლავ. სო, გვეყოფ. წეღან რაყა? ო, ავაცილე, ყველა ავაცილე. დავბრუნდი, ეს დავბრუნდი, დავბრუნდი. ორი, მომწონხარ. აა, ოხ, გავაკეთე ფურნისი. გეთქვები. მე სად ხართ? მე დავბრუნდი. ჩვენ ჩვენ ფურნისი დავკრავ და ეხლა თევზებს ვკლავ. ჩამოხტი წყალში. აი, აგერა. აუ, მოიცა ჩანკებს ავუწერ. რკინა გაქვთ? თუ რა ქენით? არა, ხორცს ვალ. აა. მეც აი აგერ მაქვს მე ცოტა და დავამატე რა მეც და. კაი, ცხრა ცალი რკინა მაქვს სამი მე, სამი შენ, სამი იმას. ვა, ვიღჩობი. ჩემი ვიდეოა, ოთხი მე მომეცე. არა. ცხრავე მე მოვიპოვე, მაშინ ოთხი მე. ე, წესიერად. აუ, აქ გამოიწვს თუ. სად? აა. აგერა. მე ჯერ რკინები არ მინდა. ე. მე ავიღებ ჯერ, მე ავიღებ. კაი. სამი ხო? ხო. აუ, მე ორ მეორეში რა იწვება? რკინა ორივეში რკინა იწვება? არა. არა, ერთში ხორცი იწვება. სო მე მოვჭი. მე თევზი მაქვს და მაგიტო. ბიჭო, რა გავიკეთო? წერა-ქვის? ხო, წერა-ქვის გირჩევ რა. აუ მე ახალი ნაჯახზე წერას ვნებთ, რომ მივხვდე. პირველი რკინისგან კარგად შემოვიდა. ბიჭო, მე ეხლა წავალ და ცოტა ხელს მოვჯაყავ. მჰმ. ო, რა ლამაზია. ბიჭო, ვაფშე წყალში ხო არ ავაშენო სახლი არ გინდათ? წერა-ქვის. აუ, ისე ბაზარი არა, ე. ანუ წყალში ხო გავიყვანოთ რა და მერე ავაშენოთ. ბაზარი არა. როგორც რაფტი არის. პროსტა წყლის ზომბებმა არ შევაწებათ. არა. Whenever you go. აუ, ხე არ გაქვთ ან ჯოხი. მე მაქვს ექვსი. 28 ხე მაქვს. მომე. მოდი, და მოვცემ. შენ არ გეუბნები, ამას ვერ მომე. მომე, MTG. Whenever you are ბიჭო, ეხლა მოეცა, იცი სად გადავრიჯოთ? აა. ბიჭო, მოდი ავარჩევდეთ რა რამე ადგილი, სადაც წყალში გავაკეთოთ ბაზა რა. ხო, აი აქ გავიყვანოთ რა. საჭმელიცაა, ქევიცაა. აი აქ შუაში. ე, შენ ფარი გაიკეთე? ხო. ე, მოიცა, შენ მეტი გქონდა? არა. წერა-ქვი არ გამიკეთებია. აა. რკინა დაგჭირდება კაი. მაშინ. ხო, ვიცი და არ მინდა. აუ, აგ ბიჭო, ნახე რა. ნახე რამდენი. კაი, აი ესე გავაკეთოთ რა, ამოვიყვანოთ ეს ბოძები ოთხი ცალი და ამაზე გავაკეთოთ სახლი, გამომიხედე? ეგრე ძალიან ბევრი ხე დაგვჭირდება. კი არა, ცოტა ლოგიკური ხო უნდა იყოს, ანუ წყალზე დგას სახლი, რომელსაც საძირკველი არ აქვს. ბაზარი არაა, მაგრამ მე შენ ეგ გააკეთე ბოძები ჯერ. მე ხეებს იმას ვიზამ და მე გზას გამოვიყვან რა. კაი. ვაჰა, Whenever you want me to. ესე ეგ. აქ ხეები. არა, შენ ხო რა შვები? MTG. აა, ბაზარი. როცა მეთქი ხე როგორ ამოვიდა წყალში. ხე როგორ ამოვიდა წყალში. ვა, შიფტი. ესაა მეგობრებო, Only MTG-ს ლოგიკა მაინკრაფტში. აუ, ცხრა დამრჩა, იმედია მეყოფა. აუ, მოიცა, აგერ სპაუნ პოინტი გავსვათ, მე იმედი არ გაქვს. აუ, ხო, მეცა, მოვალ მეც. აუ, ნეტას. ესაა ჩემი, ესაა ჩემი. მე მოვდივარ და Whenever you მე მithავდები. მეგობრებო, დამიწერეთ ისევ გადავიღო თუ არა, ან გავსტრიმო Hello Neighbor-ი, რა მე ვფიქრობ, კაი იქნება, მაგრამ. მე სტრიმს არ გირჩევ, მაგრამ კაი. ესაა ჩემი რა. ხო, ესაა ჩემი. დაწერთ, დავიძიროთ რა. ესაა Only MTG და Epic Plays. ესაა ჩემი. ხო, ვიცი. მოიცა. დაწეთ. გადიჩით რა. გაიწი. გაიწი. ვერ დგა. დაწექით მალე. აუ, მომიტეხა. აი აქეთ დაწექი. აი აქ. მაშინ აქ იქ. ხო. ზო. ეგა. მაინც ერთად დავიკრა ჯახი და ორი ცალი, იმიტომ რომ აი, მეცა და სახლი არის, აი ესა სახლის შუა ნაწილი, ხო? ბიჭო, მერე ისა რა ქვია. სუნთქვა? რა ბიჭო, ეხა მე წავალ ხელს მოვჭეხავ და ბიჭო, სლაბები ხო არ იმას და პირველი იატაკი. მოვიტან, ჰა? აუ, მიდი ბიჭო, და იატაკი სლები მithქვა გადახურო. არა, მაგრამ ეხა ძალიან კარგი იდეა მომაფიქრე. აი რატო დავხარჯო ეს და სლებებით გავაკეთებ გზას რა. სლები რა? ხო. მაგრამ იატაკი სლებებით არ გვინდა. სლები ანუ სლები ისი არის განახევრებული ბლოკია რა. არა, ბაზარი არა, კრაფტდება. სლებით გააკეთე, სლებით. აუ, ფლინტს ავიღებ ეხლა. რაც გინდა. რკინა ვერ გავაკეთე. ფლინტი. ხო, და რკინა კიდე. არა. დამიგდე. აუ, რა კაი შეიდერებია იმენ. შეიდერები გვაქვს? ხო, აბა. კაი. მე ერთი ის ჩაგდებული. რა? საშვება თუ რაღაც არ ვიცი. აა. და არ მინდა ეხა დავარდო მაძებად. მაინც ერთ და იგივეა. FPS ვაფშე არ მოკლა. ბიჭო, რა ხელა ვიდეო გამოგდეს, ხედავთ? მერე ამოიჭრება რაღაცები, აუ. ვიცი, რა და მოვაკლდება აქ ერთი ან 5 წუთი მოვაკლებ წესით. აუ, ეს რამდენიანია ხა? ხეს დავდო, ხო? 1 2 3. ბიჭო, იცი რა ქენი? სლებზე ჩვეულებრივი ბლოკი იდება? აა თან კი თან არა რა. გაშია როგორ დადებ სლებს ერთი. ბიჭო, თეთრ ხეებს დამოვიღებ მე. ერთ წამით ბიჭებო გავალ და შემოგიერთდებით. MTG ან და კაი, Epic Plays დაველოდებ. გისმენ. არაფერი რა, შენ ხეები მოჭერ. ხუთი სტაკი გვაქვს. ხუთი სტაკი? კაი, გადა. გული გამისკდა ბიჭო. ავტოკლიკერი ხო არ გაქვს? არა ძმა, რა ავტოკლიკერი. ბიჭო, თეთრ ხეებს იმას შვები, ვჩეხავ. თეთრი ხეები არ გინდ. კაი, შავებს. შავი ორი სტაკი მაქვს. თეთრი? ნახეთ, მაინკრაფტის ლოგიკა. ანუ ვიცი, ვიცი. შენ არ გეუბნები. ანუ ხალხს ვაჩვენებ, რომ ხედავ. აა. <laughs> მეც გხედავ, მაგრამ დანარჩენი იქით არ ჩანს და ჩანკებს ავუწევ. რამდენზე გიყენია ჩანკი? მოვოდი, მოვოდი. ჩანკი? 61. კარგია, კარგი, ეს მე ბიჭო, ნახე, სლებზე თუ ხან იდება და ხან არა, ერთი ბლოკით მოთხარე და გადახურე რა, ანუ აი მიხვდი? შეხე, შეხე. იდება აქ ჩვეულებრივად. მაშინ ეს უნდა დაიდე. იმენაირად აჩვენებ რა. რა? მაინც ერთ და იგივენაირად აჩვენებს. ხო რა. ოდნავ მოუმატა. ფ და ა. ფ F3-ს და A-ს დააჭირე ხოლმე და ჩანკებს რელოადს უზამს. აა, მართლა? მე არა გათხოვ. F3 და 2-ს დავაწექი და ეს რა არის? F3 და 2? ხო. არა, F3-ს და A-ს მეთქი, ა. აა, კაი, მაინც. შენ რა შვები? ერთი წამი მაცადე. ერთი წამი. ჩანკები ჩავტივსე. წაო. კაი, მოდი მე თორჩებს გავაკეთებ ახლა. ეს არ ვიცი რა არის რა. 20 ტპს და რაღაცაა. 20. ტპს რა არის? არ ვიცი. ია. მე ჯახი და წავედი ეხლა ბევრ ხეს მოვჭრი. გამოიწერე ხარხი რა, ეხლა მოიცა ერთ წუთი, გაჩერდით ყველა. არ ნუ ვიდეოს დაულაიქებლად და არხის გამაუწერებლად მიყურებ ეხლა მე შენ დააპაუზე ვიდეო დროზე და დაალაიქე ვიდეო და გამომიწერე. ზო, ეხლა განაგრძელე. ბიჭებო, მე გასვლა მიწევს და ჩემს გარშემო შეგიძლიათ გაგრძელოთ ვიდეო? კი. კი. კარგით, რა, შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში, ნახვამდის. ნახვამდის და გამომიწერეთ Apple Plays-ის არხი. MTG შენთვის საჩუქარი მაქვს. მიდი გააკეთე. მიდი. აი, არ მომკლა. ოპა, ცხვარი. ჰა? ცხვარი. კაი, მომე. ხეები? ო. ერთი სტაკიც არ არის. აბა, ორი სტაკი მაქვს. ორი რო გადაამუშავებ, მეორე იქნება რა. რა? ვერ ბლოკი გატეხეთ. ვერ ამოხვალ ეგრე ბლოკი. აი აქედან ამოდი. აუ, უი, რა სისულელეს აძლევ? ეხა მივხვდი. აუ, კიდე ჩავარ. ხა შენ მაგარი ხარ რა. ბა ბა ბა. აუ, კიდე ბიჭო, ახლა არ გამო. დედას გებიცები რვაჯერ ჩავარდი. კიდე რო ჩავარდე. დაბლა და ამოვართო კარგად. ვა ვა ვა. რამდენიმე საათის შემდეგ. Few hours later. 6 hours late. ოპა, ოპა, ეს რა? აუ, ეს არაფერში არ გვადგიება. რა? აა რა კოპერი. აა კოპერი ვაფშე არა არა. რისთვისაა ვაფშე? ა პროსტა lightning როდისთვის და იმისთვის რა, დურბინტისთვის. აა. ბიჭ, ხეები მოჭერი. ოპა, ქოული. ხეები მოჭერი. მაცა რა. დაბლა ჩვენ. ვიღაცას გაპირობა არ უნდა. აა, ოკეი, მოდივარ. წავედი. გამოიწერეთ Pixel Hacks-ის არხიც. რა თქმა უნდა. აი, რა თქმა უნდა. რა ხა მაგას რა თქმა უნდა მართლა. უყურებ ადამიანი და არ იწერ არხს, ნუ. ანუ ეგრე არ შეიძლება. პროსტა ერთი დაჭერა უნდა, ფასიანი რო იყოს კიდე კაი, მაგრამ. ხო რა, ფასიანი რო იყოს ვაფშე გამომწერი არ მეყოლებოდა. ბაზარი არა. მაქსიმუმ ერთი ყოლოდა და ისიც შენი დაანძმა. ხო. ხო. და მაგრამ ფასიანი რო იყოს ვინ გადაიხდიდა ეხლა მე ღადავები? რა? ფასიანი რო იყოს ეხლა ვინ გადაიხდიდა მე ღადავები? ვის რაში აინტერესებს? აინტერესებს შენ ეხლა. აი ეხლა ასწორებს, იმიტომ რომ უფასოა თან უყურებ, გისწორდება რაღაცა. ხო, რაღაცა ლუმე ლუმე რამე რამე ლუმე ლუმე. ეპიზოდი? რავი, როგორც გინდა. მოდი ცოტა ხანიც ვითამაშოთ. ხო. თქვი რო კარგად გავაკეთე ხეები მოჭერი. ჭრი. კი არ იცი. რა? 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 არაფერი მოგესმა. რაღაც მოგესმა. და პროსტა ხეებში ესენი რატო არ? რა? აი არაფერი. ვიდეოს უყურე და მიხვდები. ანუ ხეებში რა, აი აქ რო იყო. რატო აი? მაშ სულ ეგ უნდა იყოს, იმიტომ რომ უფრო რეალურია. რა? ბიჭო ნახავთ ხო? მე 14-ის მერე არის და რა გინდა ეხა? როდი? 1.14-ის მერე თუ 13-ის მერე არის და. არა, ბიჭო, TNT მე რო თქვა ეხა შევამჩნიე. შევამჩნიე არა, ეხა ვნახე. ეგ მერე ძმა 4 თუ 6 წლის წინ იყო ეგ ძმა survival-ს რო იღებდი. ხო და მერე რომელი ვერსია იყო? 1.14 თუ 13. რა? მე მეგონა 1.20 რაღაცა იქნება. არა კაც, არა კაც, არა კაც, არა კაც. კაი, მოდი, აი ამას გავაკეთებ და დავასრულებ დღევანდელი ეპიზოდი. შემდეგი ეპიზოდი. ხეები მომე. მოდი. შემდეგი ეპიზოდი დაიდება 5 ლაიქს. და ბედვარსი თუ გინდათ გადავიღოთ ერთად, რავი. დაწერეთ კომენტარებში ეგეც. დაწერეთ აუცილებლად. Spawn point-ი დავსვათ. აუ ის Epic Plays-ი რა მარტო წევს ეგ შეხი. ხო. საწყალი Epic Plays. აუ პროსტო ქოულებია ძალიან ბევრი და აი. თორჩები გავაგე თუ რას ქეივში რო ჩავედი მაგით გამოვედი თორჩების გამო. მაქვს მე თორჩები. მე არა. აუ ვერ გავაკეთე იმენა. აუ ოდნავ ცოტა ხე მომე. არა, თეთრები ხო მაქვს. ხო. იმედი მაქვს გვეყოფა. არ გვეყოფა, მაგრამ კაი. როგორც ვივარაუდე, არ გვეყო. მაგრამ კიდე გავაკეთებ ჯანდაბას. 64-ის ერთი სტაკი ის მაქვს. რა ქვია? რა ქვია? ჯოხი. გიო, ქვევით დაიხედე, არ გამოძრავდე ოღონდ. მაცა ძმა. დაიხედე. მოცდი. პროსტა ანუ არ გამოძრავდე რა. თორჩი როგორ კეთდება? აა. თორჩი არ იცის მეგობრებო როგორ კეთდება ღმერთო ჩემო. 39 მაქვს მე თორჩი. მე ერთი სტაკი ალბათ. ხო, ერთი სტაკი და ოდნავ მეტი. ნუ მეგობრებო, შემდეგ ეპიზოდში დავასრულებთ სახლის კეთებას და მერე გავალამაზებთ რაღაცებს. ქვევით დაიხედე, ოღონდ არ გამოძრავდე. ანუ ნუ მოკლედ, დამიდექ გვერდზე. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ზარის ღილაკის გააქტიურება, ვიდეოს დალაიქება და შემდეგ Pixel Hacks-ის არხის გამოწერა და Epic Plays-ის არხის გამოწერა. ნახვამდის! მომავალ შეხვედრამდე. მოვრჩით. აი გა. რამდენ წუთიანია? ბევრიანი იქნება. 28.